სულ მაგას წერენ ხოლმე და ხალხის მაგას იძახს, აი შენ Lexus-ი ნახე, რა Toyota საერთოდ სხვა მანქანა, Lexus-ი სხვა მანქანა, ან თუ მეც მახდევინებ, ანუ უფრო უკეთესი მართლა უნდა იყოს, მინიმუმ ორჯერ უკეთესი მაინც ხო უნდა იყოს თუ მეც მახდევინებ და ჩემთვის ახლა კი გეთანხმებით, მართლა ელეგანტურია, რო შეხედავ ახლა ეს ერთი შეხედვით დასაწუნი არაფერი არა აქვს, მაგრამ აი ვინც მანქანებში ერკვევა, იმათვის არაფერი არა, ეს არის უბრალოდ აი რავი, ბუკლეტია გარედან გამოკრული, არაფერი იგივე Toyota არის ჩემთვის. ვიზუალი მაცდურია, კი, გარედან იმუშავეს და გონია რომ შიგნით 64 უნდა დაგხვდეს, იმიტომ რომ გარედან მართლა განსხვავებული, ანუ Toyota საერთოდ არ გავს, მაგრამ რეალურად ეგ არის აი მარკეტინგული ხრიკი, რასაც ვიძახი. ვითომ სხვა მანქანას გაძლევენ, მაგრამ იგივე Toyota-ა შიგნიდან. იგივეა, ყველაფერი იგივეა რა, ტექნოლოგია იგივეა, ერთადერთი თუნუქია სხვა, ანუ ბამპერია სხვა ამ მანქანას, დანარჩენი არის ყველაფერი იგივე. ამიტომ იმ მოსაზრებას რომ შენ Lexus-ი ნახე რა არის და მერე ილაპარაკე მაგ ბრენდზე, აუ ნახე. აი მოვედი და ვნახე.